მართალ და ეხლა ჩემი წერილი მისო და მოიცოდა სტალინი ხო ის მუშაობს და ბატონო სტალინი ეთქო დამხანაგო სტალინი მოიცა წერილს კითხულობ ავსაძე კახის წერილს ხო მართალად მაგრამ მაშინ ბატონო კახი ხო გჯეროდა სადღაც რომ შვეიცრიის ასაკში ომი დავიწყოთ თუ არა მაცალე პასუხი და გავხდა სტალინი შინაარსი ბატონო რამე ომება კაცო წერილს უნდა გავხდე პასუხი კახი კავსაძეს წერილი მაქვს სტალინი კითხულობდა ჩემ წერილს შინაარსი იდო სტალინი რაღაც მიშველე რა გამაჩემი დააპატიმრეთ მეც მუსიკას ვსწავლობდა თუ მომაჩემს ეშველება რამე შეიძლება ჩვენს გვეშველოს რამე და მეც მუსიკის მოყვარული ვარ და ჩემი ბავშვებას ბედნიერი იქნება როგორც სხვა ბავშვები და ასე შემდეგ რაღაც სისულელეს ლაპარაკობდა მახსოვს როგორ ასოები გამომყავდა სტალინი რო წაიკითხავს რო კარგად გარჩიოს ხო და მე ერთ დღეს დამიზახეს რაღაც დაწესებულებაში და გავიხედე ჩემი წერილი გადაშლილი უდევს იმ კაცს და შენ წერილი მიწერე სტალინსო აქ რა უნდა მე ვთქვა ამ წერილს იქამო ბავშვი ვიყავ კაცო და კაცო მოიცა დაწნადი შენაგას მე სტალინს გავგზავნე წერილი და ამან მიიღე და გადაშელეს რაფსტელს მე და მოგოს რა თქმა უნდა არ მივიდა იქვე მიპასუხეს რომ დაწნარდი შენო შენ ბედნიერი ბავშვი ხარო მაგრამ შენ არ იცი ესაო და უნდა შეიგონო უბრალოდ თუ ხარ დააპატიმრეს მამა შენიო მე რა დაბა ესე იგი ღირსი იყო ალბათ ამას კარგად იქნები და ბედნიერი იქნებიო და გამომისტომრეს მე კიდე კარგი არ დამაკავეს მეც ასო დაიჭერდნენ ახლა მამაჩემს რა რა იქნებოდა მამაჩემ შექმნა გუნდი ქართველი ტყვეებისაგან შექმნა თანაც საკონცენტრაციო ლაგერიდან გამოიყვანა ძალიან ბევრი ქართველი და არაქართველიც და ვინც სიმღერა არ იცოდა ყველანი გავიშვა და ისინი მე შემხვდნენ მე სოფლიოს სხვადასხვა ქალაქებში და მე როდესაც გუნდი ჩამოყალიბდა და გუნდმა მიიღო თავის სახე და მამაჩემი მაგ საქმის პროფესიონალი იყო და მაღალი რანგის პროფესიონალი იყო გააკეთა კონცერტი 53 წელს როდესაც საბჭოთა კავშირი იბრძვის და ომია 53 წელს გააკეთა გერმანიაში კონცერტი მიზნილი 26 მაისს საქართველოს დამოუკიდებლობის დღისადმი. სამხატვრო დამოუკიდებლობის დღესა გახდა. დაგიჭერნა ბრაიქი. 23 წელს. აბა გითხრეს. ნუ აი ამ სასტუმროში ცხოვრობ და მივედი. ჩვენ მივედით ახლა და გამარჯობა თუ თხეს იმის. ხო, სასტუმროშიო. განანი, ხო? გამარჯობა. გისმეთო ბატონო. ჩვენ პელე გვინდაო, პელესთან გვინდაო რო ნახოთ პელე, ამასთან ძალიან სერიოზული ლაპარაკი გვინდა გქონდესო და თუ შეიძლებაო გითხარითო რომელ ნომერში ცხოვრობს რომ მივიდეთ ნახოთ. დაგინდათო? პელე გვინდა ვნახოთო. უთხრეს ახლა ჩვენებმა და რო ელაპარაკოთო? ხო. გადახედა მეორე და დელერელო რო ფოსერე კელა. ვერ არიან კარგად ესენი. პელენდომებია თამარ. გამოვყარეს. ნუ კადრები მაინც გამოგივიდათ. იდიოტები ხართო. შეურაცხყოფელი ტექსტებია. ნუ ისეთი გადა ბოლო მე გამოვყარეს. მე რა ვუთხარ, შე დეგენერატო გაგძრო, მიდიხარ გაგძრო, მოდი, პელე თურმე აქა ჩაწერილი, აქა რეგისტრირებული რა აქ ცხოვრობს და სინამდვილეში ცხოვრობს სხვაგან. და საცხოვროს არომა არ იცი და ვიღაცა მოვიდა კონსპირაცია. შიგნიდან წყდება ხოლმე ყოველთვის ის რა. ციხე და ვიღაცა და მე მოწეს და იქეთალი ხარი. და 2 საათზე გამოვიდა. ჩუმა წავედი ჩვენ და დავედი ვიც ამ სასტუმროშია და 2 საათზე უნდა გამოვიდეს ლიფტით ჩამოვა 2 საათზე. აი ეს ინფორმაცია მოგატონე. სერიოზული და მე უნდა ხო აბა და მე უნდა დავხდე ახლა. ეგეთი გეგმა რა. პელე გამოვა იქიდან ლიფტიდან და როგორ ახარ? სადახარ? აი როგორ გადავეყო და ჩავპრო. მე ვიქრე პელე. ისე ქეგევხარ ხო ის ბაჟი? ბატონო კახი ერთი კვირა კუთხე. მეტი კი არ არის, ამდენი შავია. ხო და აი ესე უნდა გამოსულდა. უკვე დგას აპარატი დაკნებულიო რომ ის უნდა გამოვიდეს და მე უნდა შევხვდე და ხო ველოდებით ახლა 2 საათია და ვზივარ იქ. სავარძელია და ვზივარ და 2 საათი გახდა. 3:30 გახდა.
სამშობლოა 15 წუთი ახლა და ისე ამბობენ რომ დიდი ღელვისაგან იწყება დიდი მუხრუჭი ასე ეს მედიცინაში ესე რომ დიდი ღელვები გაქვს ხო მაშინ რაღაცა მუხრუჭები გეწყება და ამ დიდ ღელვაში რო ვარ და რო ველოდები და კარგად ჩავიძინე კარგად თურმე ჩამოვიდა სადა ახლა რო ეს ვიყავი და უცებ მესმის მიშა ჭიაურელის მიშიკო ჭიაურელის განწერული გიჟი ხმალ კახი მოდი ბიჭო მოდი ნიშველე ყვირის და გამოვიყვეთ ხო ვის უშველო აზა მოდი სადა ხარ ბიჭო სადა ხარ მოდი რაღაც მეალა ხმაზე მივადექი და რას ხედავ რაღაც იქ ისეთი კუთხე იყო რაღაც ბნელი კუთხე იყო და მიშა ჭეურელი დგას ასე კედელთან ასე იყუდებული და ამ კედელთან დგას შეშინებული ფერე ასე უყურეს კახი ნახე ბიჭო ნახე არ მომყვება ეს კაცია ასე და ისა მე ხა პელე ვფიქრობ ალბათ დიდი მეგონა პელეა კაცო არის პატარა და ბოხი ხმიანი ასე მე შეშინებული რა მალაკანა ევენა პელე დანახე არა ცხვენია მალა გამი და აბდოს მორბის აპარატის მორბის და აპარატი დაინახა მე გადასემ მეთქვა რა ეგონდა რომ მოვკლავდით რაღაც ეგრე ან მიყბენენ რა რას ფიქრობდი მე არ ვიცი რა ან სიცხლის მოსაწვავად მოვიდნენ და რაღაცა ფიქრობდა და როდა ნახა ეს აპარატი ესე იგი გადა მე გელეფონა მე შენეგე მოვიდა აპარატი ხო მეთქვა მოდი ახლა როგორ ახარ ჩემოსაყოლ ესე ბიჭო ვეუნებით ანა უფრო ახლოს როგორ ახარ ხო იცი მე ახლა შენ იმედი მაქვს აბა როგორ ახარ არის ხო და რაღაცას იღებს და მე უნდა მიმეცა საჩუქარი მისთვის ყანწი და რაღაც ყანწი მაინც მენა ამხარ ეს თქვენ მიშა მესხისაგან და სლავა მეტრეველისაგან და ეგენი ცუდო მესხი თქვა და მეტრეველი მეტრეველი გას სერიოზულად და რა იყო იცით მიშა მესხი ესე იგი ეს ცნობილი თამაში იყო როდესაც ჩვენებმა 2-2 დაამთავრეს არა მარაკანაზე და 2-1 იგებდნენ და სლავამ აი მოპარა ბურთი იმას დამცველს აი მოპარა და 2-2 გააკეთეს სლავას ის გოლი არასდროს არ დაავიწყდება ბრაზილიაში მე მაქვს იგადამარი დიდი ფოტო მუყაოზე გაკეთებული როდინდელი აი ეგ ყველა მიცის ალბათ ინტერნეტში არის ეს ისეთი მაყოფილება ბატონო კახი რო ეხა თქვენ ერთად ამბოლნეს აი და ახლა მე და სალდანიას გავიცანით ვაშინგტონში და იმან ხაო და მესხი მაგრამ მეტრეველი აი გოლის გამო შეჭამეს ბატონო კახი რაიო ვიმღეროთ ხო აი რავალ ჟამიერი ვიმღეროთ რომე არის ძედულ რავალ ჟამიერი ამბობ მაღლა ცოტა რავალ ჟამიერი Yeah.